გამომშვიდა ვისმო გესალმებით ყველას კიდევ ერთხელ ვინც ახლა გვისმენს უსმენს რადიო არდაიდარდო ჭეშმარიტად ქართულ ტალღას ეთერში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და მივესალმები ჩვენს მურიკ სტუმარს მომღერალი დათონ ეფარიძე გესტუმრა დათო მოგესალმები საღამომშვიდობის და მადლობა მობრძანებისთვის მოგესალმები თაკო გენაცვალე ყველას მივესალმები ვინც ახლა არდაიდარდოს უსმენს ერთგულ სმენელებს და რა ვიცი მოკლედ სიახლეებია შენსკენ ვერც კოვიდმა შეგაშინა საკუთ ისე აქტიურად მოღვაწეო ვიწერება სიმღერების რაღაც რამოდენიმე კვირის წინ მე როგორც მახსოვს და ასეც იყო გვესტომრე მანანა ჯაფარიძესთან ერთად თქვენი ერთობლივი დუეტი და პრემიერა ჩვენს ეთერში ექსკლუზივის სახით და დღეს უკვე გვესტომრე ყველასთვის ნაცნობი სიმღერით რომელიც უყვარს ხალხს შენი შესრულებით და გაჩნდა იდეა იმისა რომ ახალი ვერსია 20 წლის ვერსია შექმნილიყო ხო ამ სიმღერას? კი, ნამდვილად ეს სიმღერა 22 წლის წინ 98 წელს ჩაიწერა პირველად, როდესაც დავბრუნდი მოსკოვიდან, ასე ვთქვათ. მე და ოთარ ყოფუნიამ გადავწყვიტეთ, რომ ეს სიმღერა ჩაგვეწერა მაშინ და რა ვიცი, იმის შემდეგ არ დაკარგა აქტუალობა და რა საერთი 2 თვის წინ გაგრას ის რომ დაიწყო კოვიდი. Ну, ковиდი უკვე თვეებია და თულია, თუმცა ეს მეორე ტალღა, ასე ვთქვათ. ამ პერიოდში ეს სიმღერა ძალიან უყვარს. ყველა სიმღერას, მაგრამ ჩემი მეგობარია ირაკლი დაბაღუა რა, ჩვენი ქალაქის მერი და მითხრა რომ რადომ არ შეიძლება რომ გადაგვეღო ამ სიმღერაზე კლიპი რა და ეს კლიპის იდეა რომ გაჩნდა, მინდოდა რომ ჯერ ძველ ვერსიაზე ჩაგვეწერა, მაგრამ მერე ვთქვით რომ რადგანაც გადაწყდა რომ კლიპი ჩავწეროთ, ბარემ გაგვეკეთებინა. რატომაც არა, ხო, იმიტომ რომ წლები რო გადიხალთ, სხვა ჟღერადობა არის უკვე და დონის ისეთი გაკეთებული იყო და ისე კარგად აი ვერაფერს ვერ უსვამს, სადაც ძნელია რა, ესე შეეხო ახლა ჰიტია, ამდენი წელია აქტუალობა არ დაკარგა და ძალიან ძნელია რომ გააკეთო კიდევ და გამოგივიდეს, ხო, მაგრამ მე მგონი რა ვიცი, ეს არის სიმღერა ჰარალე, მოდი ახლა აღნიშნოთ. და ეს სიმღერა ალბათ ჩვენს რეპერტუარში ყველაზე ისეთი მოთხოვნადი და გამორჩეული. ერთ-ერთი პირველი სიმღერა, რომელიც ჩავწერე ამ სიმღერის ისტორიასაც გეტყვით, ეს სიმღერა ეკუთვნის ზურა დარბაიძეს, არის ასეთი კომპოზიტორი და ძალიან კარგი მომღერალი, რომელიც რუსეთში მოღვაწეობს, მოსკოვში. 96 წელს არის დაწერილი ეს. ესე იგი, ავტორი თავად ასრულებს ამ სიმღერას და როგორ ჩამოყალიბდით, მოდი გითხარი აბა. მე გეტყვით ეს სიმღერა, მე ავტორისგან არ მომისმენია, თავიდან მოვისმენე სულ სხვაგან, სხვა ვითარებაში და მაშინ ესეთი პლეიერის ის მქონდა რა, ჩამწერი რა, დიქტაფონი რა და იმაზე ჩავიწერე, დოლგარმონი იყო და როდესაც მივედი ოთარი, არ ვიცოდი რა, ვისი დაწერილი იყო სიმღერა, რომ გითხრათ და როდესაც მოვასმენე ოთარს ერთი ორი კვირა ეხოცებოდი რომ დავა გავაკეთო და რაღაც ფეხზით გავდა რა, ითრევდა რა ხო და შემდეგ ისე გამოვიდა რომ დავიწყეთ და მე მგონი გამომივიდა, რადგან მე მახსოვს რომ ეს სიმღერა ისმოდა ძალიან. კი, ძალიან მოთხოვნადია. სხვათაშორის მე მახსოვს აი არდაიდარდო რომ გაიხდა იმ პერიოდში, ძალიან ბუმი იყო ამ სიმღერაზე და დღემდე და ძალიან ბევრი ემიგრანტი ცხოვრობს ხოლმე ამ სიმღერაზე. კი, და მე ხოლმე ახლა წეგან აღნიშნე რა რომ სიმღერის კომპოზიტორის მე არ ვიცოდით, მე გავარკვიეთ და მეგობრდით ყველაფერი და დღეს უკვე ყველაფერი ვიცით რა, კომპოზიტორი ვინ არის, ესე პირველი სტროფი რა კუპლეტი ეკუთვნის ლილი ნოცუბიძეს ამ სიმღერის, თავის სახელი დავარქოთ რომ ყველა ადამიანებმა იცოდნენ რა, მსმენელმა ამდენი ხანი გავინდა და თავის სახელი უნდა დაერქოს. ლილი ნოცუბიძეს მეორე კუპლეტი ეკუთვნის მამუკა ჩომბორიძეს, ეს მე ზურამ მითხრა, სულ ახლა ერთი ორი კვირის წინ გავიგე რა ეს ინფორმაცია, რომ ლილი ნოცუბიძის არის ეს ტექსტი და მამუკა, ანუ ქუთაისელმა კაცმა დაწერა ეს მამუკა ჩომბორიძე, ვიცი რომ ზესტაფონელია ეს ტექსტის ავტორი, ეს ლილი ნოცუბიძეც არ ვიცი, მე მგონი ქუთაისელია. და რთველისელმა კაცმა გააკეთა არანჟირება ოთარ ყოფუნიამ და მღეროდი თქვენი მონაბორჩილი მე დავით ნეფარიძე. ახლა კი ახლა რა შეხება ახალ ვერსია. ახალი ვერსია, როდესაც დაიბადა ამაზე კლიპის გადაღების იდეა. მე და ირაკლი გადავწყვიტეთ რომ კლიპი გადაგვეღო და მინდოდა გადაღებულიყო ქალაქში რაღაც ერთი დღე ჩემი რუსთაული ცხოვრების რა და შემდეგ მივმართე უკვე არანჟირებისთვის მამუკა ბეგაშვილს, ბეგეს
აუხსენი მდგომარეობა, იმანაც მითხრამ, რომ ახლა ეს გაკეთებულია, უკვე ხიდი ამბობს. და ძალიან რთულია ალბათ, რომ ის რომ ხელი მოკიდო ამ სიმღერას. ძალიან რთულია, რომ მე კიდე თავიდან ეს გაახიდო და ну, რა ვიცი, ვიმუშავეთ, მამოგა ნამდვილად კარგად გაართვა თავი. ანუ ის ვერსია რაც იყო ის დარჩება რა თქმა უნდა და იმას ვერაფერს სწორად იქნება თავის ადგილზე, მაგრამ ეს იყო მე-20 საუკუნის არალი და ახლა 21 საუკუნეში სულ ახლახან შეიქმნა ეს ახალი ვერსია და მე ვფიქრობ რომ მსმენელი ისევე ისე კარგად შეაფასებს და მოეწონა. მე როგორც ვიცი, დათო ამ სიმღერაზე კლიპის პრეზენტაცია შედგა კვირას, ხო, ერთი კვირისი, ხო, ნუ რამოდენიმე დღისტი. ქალაქ რუსთავში შედგა კლიპის პრეზენტაცია 25-ში. სანაც იმენს თომრები და ქალაქიდან და ამ კლიპის გადაღებისას ჩვენ მსახიობები ნაკლებად კი მონაწილეობენ იქ მსახიობები არიან დავით ხახიძე ზურაღებშიძე გიორგი ბურბულია მაგრამ ძირითადად მონაწილეობას იღებენ რუსთაველები და ის კოლორიტი ხალხი ვისაც აი ამ ქალაქისთვის რაღაც გაუგეთებია და აი უფროსი თაობა რა როდესაც დაინახავს ნებისმიერ რუსთაველი მიხვდება რომ ეს რუსთაველია და ესეთი თფილი გამოვიდა იმიტომ რომ ეს ადამიანები ალამაზებენ ნამდვილად ამ ვიდეო ტრეკს და რა ვიცი, კლიპიც ძალიან მოეწონათ, პრეზენტაციამაც. ანუ მაყოფილი დარჩა ხალხი. YouTube არხზეც ჯერ არის ჩება ხო? და აუცილებლად დღეიდან მას შემდეგ რაც რადიო პრემიერა შედგება, შემდეგ უკვე აიჭურთება კიდეც YouTube არხზე როგორც მე აუცილებლად უკვე გვექნება YouTube-ზე არხზე საუბრობ და სატელევიზიო პრემიერასაც გავაკეთებ და ვიცით უკვე წინასწარ სად იქნება სატელევიზიო პრემიერა თუ ჯერჯერობით არა სატელევიზიო პრემიერა ზუსტად ჯერ არ ვიცი სად იქნება იმიტომ რომ რამოდენიმე ჟურნალისტს ვესაუბრე და არ ვიცი აი რომ მიგვიან განხილვის საკითხია ჯერ და გასაგებია ძალიან კარგი მიხარია ის რომ აი ესეთ რთულ პერიოდში როცა რაღაც გარკვეული შეზღუდვები არსებობს, მაინც ისე როგორც მიჩვეულია შენი მსმენელი და მაყურებელი ისევ და ისევ აქტიურობ და სამომავლო გეგმებიც გექნება საინტერესო, რომელსაც ვისაუბრეთ მოდი სანამ სიმღერას გავაჟღერებ. ისეთი მომენტია, რომ როდესაც ზუსტად აი ამ დროს, როდესაც ცოტა ფსიქოლოგიურად განვიცდით აი ამ ყველაფერს ადამიანები დაბნეულებიც იყვნენ. მე მთელი каранტინის განმავლობაში ლაივებს ვთავდი და ღერო. და თავს იმშვიდებდი და ირთობდი ახლა. აი აი ჩემს Facebook მეგობრებს მიმართავდი, ვამშვიდებდი, ვამხნევებდი. მე სიმღერით ვამთავრებდი და რა ვიცი, კარგი იყო, იცით? მე უკვე მთხოვდნენ წერდა რომ არ გამომეტოხებინა და ყოველდღე ყოფილიყო ეს ლაივები და მე შეძლებს დაგვარად იმ ჩემს ფანებს ჩაულობრივად ასე. პირბადეს როგორ შეჩვია? ვიღოთეს რა თქმა უნდა, ყველა გვხმარო. გინდა არ გინდა? უკვე რა არის, ისეთ მივეჩვიეთ. შევადიქცა კი. აი ამ კორონასთან უკვე ცხოვრებაც ვისწავლეთ და თავიდან დაბნეულები ვიყავით, მაგრამ ვიცით რომ პირბადე უნდა გამოვიღანოთ, ვიცით რომ ხელები უნდა დავიშალოთ. ხელები ალბათ მანამდეც უნდა დაგვებანა, რა. დაბანაზე არ არის, მარტო თვითონ ეს სპეციალური სიტყვით რომ დავემუშავოთ და ну, ერთ სიტყვით ყველაფერს ვცდილობთ რომ გავაკეთოთ და ჩვენ არაფერმა არ უნდა შეგვაშინოს, ყველაფერი გაივლის, ყველაფერი თავის ადგილზე დადგება და ამიტომ ვინც რა საქმეთ არის დაკავებული, საქმე უნდა ვაკეთოთ, რაც გვიყვარს. იმიტომ რომ ალბათ წეგანაცაუნის ზუსტად აი ესეთ პერიოდშია საჭირო ხელოვნება და აი სიმღერა და ეს დასაგებია, მაგრამ ხელოვნებას და ხელოვან ხალხს ხო ალბათ ყველაზე მეტად უფრო ასე ვთქვათ, გაუჭირდათ ამ პერიოდში, კი ბატონო, შეეხო ეს თემა, იმიტომ რომ ძირითადად რესტორნებში არის რეგულაციები და უნდა იყოს კიდეც, რადგან თავისთავად უნდა გაუფრთხილდეთ ერთმანეთის ჯანმრთელობას, თუმცა ეს ყველაფერი ხელოვან ხალხზე, მომღერლებზე უშუალოდ აისახა, ვინც იგივე რესტორანში იყო დაკავებული. მესმის, რა თქმა უნდა, ძალიან რთულია, როდესაც ადამიანები დაკავებულები არიან რესტორანში თავის. მე როგორც ვიცი, შენც გიწევდა ხო ამ სფეროსთან შეხება, იმართებოდა რაღაც გარკვეული საღამოები შენს მეგობრებთან ერთად. კი, რა თქმა უნდა, კი, მეწევდა უბრალოდ. ეხლა ვინც მე იმ ადამიანებს ვუყურებ, ვინც დამოკიდებულია ამ ყოველდღიურად, კი ბატონო, სამუშაო. შემოსავალი აქვს რა და მე ვფიქრობ, რომ ზონა წამდეს და გჯეროდეს რომ ეს პერიოდიც გაივლის მალე. ესეც რაღაც გამოცდა და მერტი ესე არ გაფცირავს და ამბიბატონებს, ყველაფერი თავის ადგილზე ჩადგება, კორონაც გაივლის, რესტორნებიც სამუშაოდება, ყველაფერი ხინიც იქნება, ბედნიერებაც იქნება, მთავარია რომ ჩვენ გჯეროდეს და ერთმანეთი არ შევიძულოთ და ერთმანეთი გვიყვარდეს და ერთმანეთს მოვეფეროთ.
სადაც სიმარულია, იქ რწმენა, ღმერთიც ჩვენთან იქნება და არაფერს არაფერი არ დაგვიშავდება რა პატარა ამ პერიოდს გავივლით, გადავიტან დაუცილებლად და რა ვიცი, ყველაფერი გარკვეული. დაცო და როგორც მე გავიგე, შეყავ ხარ ძალიან კარგი თამა და მართალია თუ არა? კი, მიწევს ხოლმე ეს ისაც. აი ესე ჩიტმა ამბავი მომიტანა და მაინტერესებს. იმიტომაც კითხე, იმდენად კარგად ჩამოაყალიბე, რომ ყველაფერი გაივლის პოზიტიურად, შევხედოთ, გავუფრთხილდეთ ერთმანეთს და რა სამღერძელოსავით, სამღერძელოსავით გამომივი. ხო. კი, მიწევს ხოლმე, როდესაც რატომაც არა, როდესაც კარგი ამბავია, კარგი კამპანია, კარგი ადამიანები შეიგრებებიან იქ. კარგია ორა. რაიმე ესეთი გამორჩეული სამღეგზელო გაქვს, რომელიც ახლა შეგიძლია შემოგთავაზო? ეს არის წინასწარმე არაზრუს, არ ვიცი რა სამღეგზელო, მაგრამ სიტუაციიდან გამომდინარე და ეხლა არ დაიდარდო დავლოთ სოციალში. ათეჩები გადაცემა. ჩემი საყვარელი სამღეგზელო არის, მე ბავშვობიდან სულ მესუბოდა, ცხონებული მამაჩემი ჯაბა ანგელოზოვიჩი იყო, მამაჩემ ესეთ ზედმეტი სახელი ჰქონდა, სულ ამბობდა ყველა კაი კაცს გამომარჯოს და მეც მეყვარს ეს სამღეგზელო, ყველა კაი კაცის სამღეგზელო. ყველა კაი კაცს გაუმარჯოს. როდესაც ვკითხე მამაჩემს, რომ ყველა კაი კაცის სამღეგზელოს რომ ამბობ, აი რა არის ეს კაი პატარა ბავშვი? რას გულისხმობს, ხო? აი კაი კაცი ვინ არის მეთქი მამა და მამაჩემი პედაგოგი იყო რა და ესე ამიხსნა რა ლამაზად რა ცოტა კეიფი მორჩა გააცილა სტუმრები და მაშინ შევეკითხე რა და იმიტომ რომ ყველაზე ხშირად ეს სამღეგზელო მესმოდა. კარგი კაცი ყველაზე მეტად ნასიამოვნებია მაშინ, როცა სხვას ასიამოვნებს. ანუ ესე იგი, სხვას რომ კარგს გაუკეთებ და ამით შენ ყველაზე მეტად ბედნიერი ხარ, ეს არის კარგი ადამიანობა, კარგი კაცობა და აი ამ სამღეგზელოს მეც ყოველთვის დიდი სიამოვნებით ვამბობ და ყველა კარგ ადამიანს გავუმარჯოს თაკო შენი თამადობით. მადლობა, მადლობა. ყველა გაიხავს რადიო არტა. აბა რა, ხელი უნდა მოუმართოთ ერთმანეთს და თუ იმ ადამიანებისგან არ დაგვიბრუნდება, მე ვფიქრობ სიკეთე ზოგადად ბრუნდება. რა თქმა უნდა. სხვა ადამიანების სახით და სიკეთეს უტრიალებს, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც კარგ საქმეს ვაკეთებთ, ეს ჩვეულებრივად საჭიროა, შეიძლება უნდა დადო და გაიარო, იმიტომ რომ თუ კეთილი საქმე არ იქნება, თუ სიყვარული არ იქნება, არც დედამიწა არ იბრუნებს. აი ეს ძალა ატრიალებს დედამიწას და ეს ენერგეტიკა არ გვატარებს ჩვენ ამ ქვეყანაზე და ღიმილი საშუალებას გვაძლევს. მადლობა დათო ჩვენთან მომზანებისთვის. მოდი მოვისმინოთ 2020 წლის ვერსია. მე მინდა რომ მადლობა გადავუხადო უბრალოდ. ეს კლიპი ჩაიწერა ბრავო რეკორდში. არანჟირება ეკუთვნის პეკეს, მამუკა ბეგაშვილს. ხმის რეჟისორია ალეკო ბერზენიშვილი. ასევე აქ დამატებით მე აზერბაიჯანში ჩავწერეთ აზერბაიჯანელი გიტარისტი ილხამ ალეკბეროვი, მასტერი გიეკუთვნის ჩემს მეგობარს, მაგარ მუსიკოს უნიჭერეს კაცს, ჩემს გივი უსენაშვილს. იდეის ავტორი გითხარით ვინც არის, მე დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ირაკლი ტაბაღოვას და ჩემი ქალაქის ხელმძღვანელობას, იქაურ ბიზნესმენებს და ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ კლიპში მონაწილეობას ღებულობს და რა ვიცი, მე მგონი რომ და ვინ შეიყარებს ამ სიმღერას ჩვენი ეთერის მეშვეობით და ვინც თუნდაც ეს სიმღერა ჩაიწერა, იმიტომ რომ აქ არის აი ფილოსოფია ამ სიმღერაში. დიდი მადლობა ამ სიმღერის კომპოზიტორს, ამ სიმღერის ტექსტის ავტორებს და რა ვიცი, იმედია რომ ეს სიმღერა კიდევ დაბრუნდება ერთხელ. კიდევ თავიდან შეიყარებს მსმენელი მე დარწმუნებული ვარ. ეს სიმღერაში განაცვალა. წარმატებებს გისურვებ, ჯანმრთელობას გისურვებ და მადლობა რომ გვესტუმრე. დათო ნეფარიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.